მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება უკვე ნაცნობი ოქროს ტარო. ორშაბათ დღეზე და მთელ კვირაზე. ორშაბათი დღე არის პირველი დღე მთელი კვირის და როგორც იქნება ორშაბათი დღე, წარმატებული იქნება თუ როგორიც იქნება. Modit sva ar განვიხილოთ ჩვენ მხოლოდ წარმატება მხოლოდ სიკეთები განვიხილოთ ხო და ვისაუბროთ ასე განვიწყოთ. Აი ასე იქნება დანარჩენი კვირის დღე, კვირის დანარჩენი დღეებიც. Აი ასე. Ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ სიკეთე, სიხარული, პოზიტივი. განვიწყოთ. განვიწყოთ აი ამ სიკეთით, სიყვარულით, პოზიტივით, მოთმინებით, მიტევებით, დილიდანვე. Orșabati dreariș, ho, telicvirat inguacus. Modit na hotabam. Rogor hedas. Șvid dres. Virașeari șvidi tre hoesia. Cer modit șevegit hot trevandel dreze, da șende ganehivot moklet, kviris șvidive dre. Dacit videos bolom de șileba. Zalin zagat peticit es informația, tkveni gans obișe saknelat, tundats. Tundas rogoc programa, mainz zalian kargia. Ganzobis shesakmelat da, rtsmenis gasadzlierebat, rom qvelaper kargat ikneba. Rom nebismier problemas davzlevt, rom es dgheebits chaivlis. Ai ese, modit vnakhvt. Orshabati dghe, rogor chans, orshabat dghes rogor khedavs, zogadat shevegitkhot. Rugori hasiat iskineba, rugori energiit ikneba orshabati dghe chventan mimartebashi, aba pozitivuri ikneba, negativuri ikneba tu rugori ikneba, aba shevkhedot. Vnakhot aba. Ak chans tkveni shishebit dgoma. Თქვენი ფიქრიანობა, როგორ იქნება, რანაირად იქნება, ცოტა არ იყოს, აი ეს გრძნობა გაქვთ, რაღაცა ჩამჯდარი იცით, ეჭვები, ეს იცით რისი ბრალია, ნაკლებ, რწმენის ნაკლებობის ბრალია ეს ყველაფერი. Თქვენ რომ გწამდეთ სამყაროს უზენაესი ძალების, ღვთის არსებობის, ღმერთი იგივე სამყაროა, იგივე სამყარო, ეს არ გეგონოთ. Თქვენ რომ მართლა წვერებიანი კაცია და რაღაცა კვართიანი კაცი ვიღაც ზის ზეცაში და ის გვიყურებს. Არა. Ეს არის სამყაროს უზენაესი ძალები, ენერგიები. Ჩვენ მთლიანად ენერგიების გარემოცვაში ვართ. Მთლიანად. Თქვენი რწმენა ჩანს აქ. Ცოტა არამყარი რწმენა, შიშებით დგახართ. Ურწმუნობით დგახართ, რაღაცნაირად ეჭვები გაქვთ, რომ აი ვაი თუ ესე იყოს, ვაი თუ ისე იყოს და იცით რა არის თქვენი ფიქრები სულ მიდის ნეგატივისკენ. Სულ ნეგატიურზე ფიქრობთ. Მოდით ეს თქვენი ნეგატიური ფიქრები შეცვალეთ პოზიტივით, ხო? Აი მთლიანად შეცვალეთ, ამოატრიალეთ საერთოდ. Ეხლა შეიძლება თქვენ თქვათ, რომ როგორ ამოვატრიალოთ, როგორ შევცვალოთ, როცა რეალობაში არის. Აი ეს ფიქრები და ეს მოვლენები. Დაუშვათ არის. Კი, მესმის რომ არის, ეს არის ცხოვრება, ხან იქნება ესეთი სიტუაციები, ხან არ იქნება, დამშვიდდება და ასე შემდეგ და მე გვავიწყდება. გესმით? Და ამიტომ ეს მოვლენა, რომელიც ახლა თქვენს ცხოვრებაში არის, ის მოვლენა თავისთვის არის, ხო? Აღარ არის საჭირო ახლა თქვენი ჩართულობა, რომ თქვენი ფიქრებითაც კიდევ იქ იყოთ. მოხდა მოვლენა, ეს უკვე წარსულია. Თქვენი ფიქრებით კიდევ დამატება და იმ მოვლენაში ყოფნა, იმ მოვლენით ცხოვრება, ეს უკვე აღარ არის საჭირო. Რატომ იცით? Აი როგორც ნათქვამი რომ არის, რომ უბედურება მარტო არ მოდისო. Ეს იცით რატომ ხდება? Იმიტომ რომ დაუშვათ ერთი ნეგატივი მოხდა, ხო? თქვენი ფიქრებით ტრიალებთ ამ ნეგატივის ირგვლივ და გიჭირთ აქედან გამოსვლა. Მერე ისევ იზიდავთ მსგავს ნეგატივს, ხო გესმით, თქვენი ფიქრებით. Იმიტომ რომ სამყარო მუშაობს ასეთი პრინციპით, მსგავსი იზიდავს მსგავს. Ამიტომ მოხდა ნეგატივი, მალევე გამოდით, გაუშვით ეს წარსულში. Ამას არაფერი აღარ ეშველება. Გაუშვით წარსულში და გააგრძელეთ გზა. გაიღიმეთ. Იმიტომ რომ თქვენ ხო არ გსიამოვნებთ ნეგატივი, ხო ესია? Ამიტომ ეს გაუშვით წარსულში და გააგრძელეთ გზა. Ცხოვრება ეს არის ჩემო კარგო.
ესეთია ცხოვრება. Ჩვენ ვართ მსახიობები ამ დიდ სპექტაკლში, რომელსაც ცხოვრება ქვია. Ai nachit acțiuns cu ei șișebi, răgat snairat zmenit arhart, șișebit tgahart, titkos as goniatrome se mohteba, bam nachut sulat ar mohteba maset, cu ei ar mohteba dimitoro amismere, chans didi si haruli. Ai amt cu ei ugma copile bas da balanse psalian didi si haruli da amovida otrianis kvertrebi. Miznis mihceva, cu ei rogoniatrom ar mohteba răgat ara ise ikneba, ara ise ikneba sulat ara, ikneba psalian kargat. Da, scotașorii acționează cu nirt menag, i batono, esuge momentona. Da, saertot, coveli dila, modit, rumgat hendeba, da, gahelt tvaleps, gai rimet, da, miesalmet sam aros. Madlopt, sam arov, madlopt, merto, madlopt, merto, rom, idev, mumas arik, idev, ert, dres. Am șvenier trez, dar trevandeli trei knebați armat ebulit pe dnieri cem schovre bași. Cneli am situat armat kma. Huarari cneli ho. Aia se tip pozitivit da itret, pirveli venabi džebi gadmut gaut tuara pe sazolitan. Ak isev da isev gamočin dat kveni esm tgomare oba, rogori kneba rana irat ikneba, ase ikneba tu ise ikneba, magram me minda gitratru esu goe carsuli, a carsulze pikrobt ubrao tkven. Carsulze ge pikrebat. Da, da nebet ra am carsul stavi. Modit nahot kargit ševek itkot ehla i am carsulze, ai amaze ševek itkot ra ikneba da rogori kneba. Tkven tis, visa ca intereseps, tu ra ikneba da rogori kneba, ai es carsuli rat smohta. E შეიძლება ეხებოდეს თქვენს პირადულ ურთიერთობას, შეიძლება ეხებოდეს თქვენს წარმატებას, კარიერას, შეიძლება ეხებოდეს ჯანმრთელობას. Ნახეთ რა ამოვიდა. Აი აქ თქვენი ორჭოფობა, თქვენი მერყეობა რა იქნება, როგორი იქნება, რო ეკითხებით საკუთარ თავს. Აი ისევ დგას თქვენი ორჭოფობა და საკუთარ თავს ეკითხებთ. Რა გავაკეთო, როგორ გავაკეთო, რანაირად მოვიქცე, ბევრი კითხვის ნიშნები გაქვთ. Acat are gamosavali, radkama, unda testi ciaut are cakutar tavs, situația romanzedat cu engepi krebat. Carmoid ginet tkveni tavi, ai ganmart obit calge otahši, da carmoid ginet tkveni tavi, am situația și. Rom ukve ganvitarta e situația, ise rogor tkven gnebat. Rogori krznot tavs. Rogori krznot tavs, ai tu odnav. Igzenit tavi, ai ragat neirat, negativurat, da, ragat ati inagam de gobebit, samova, ho, imis krida, namis krida, situații urat, tu, ragat sa, ceget inagam de gebat, ragat dabr ole bisahit, kvet snobir doneze, mașine situația tkveni araris. Ezari erdgvarit esti. Da, unda, utrat sa putar tausrom, ai am situații istvis, ubraut brzola arhis. Da gadget ganze, da gagrzelut gza. Ez ubraut chemir ceva, mezer cevebi, mivire, gurgit hrat Vadim Zelandis videoebidan, tkven shegiciliat gada ahviot YouTube-ze da nahot, Vadim Zelandi chatseret da nahet. Rogor unda sheutsvalot chveni tskhovreba uketesobisken. Mousminit am videoebs, khodashors mem Vadim Zelandis tarots maks shesanishnavi. Შესანიშნავ ყოველდღიურად აი საუკეთესო მრჩეველია ჩემთვის ვაძიმ ზელანდის ტარო ვარიანტთა სივრცე. Შეგიძლიათ თქვენ შეიძინოთ. Კარგით, შემდეგ ახლა გადავიდეთ კვირის დღეებზე. ორშაბათი დღე და დანარჩენი კვირის დღეები ნახოთ. Ზოგადად ესე იგი ორშაბათი დღე აი ასეთნაირად დაინახა. Შიშით დგეხართ. Rțmena, ცოტა დაკლებულია და ghirciet, უკვე მე თქვენ გითხარით როგორ უნდა მოიქცეთ დილიდანვე, რომ პოზიტივით უნდა აღივსოთ, უნდა გაიღიმოთ და ასე შემდეგ. Ვნახოთ ახლა. Შემდეგ. Სამშაბათი. ოთხშაბათი. ხუთშაბათი. Პარასკევი. Shabati da kvira. Nahot, moglet, esari sajaro gashla.
მე მოკლედ გეტყვით ახლა თითოეული დღე როგორი განწყობის იქნება თქვენთან მიმართებაში, როგორი ენერგეტიკა იტრიალებს თქვენ ამ დღეებთან მიმართებაში, თქვენი ჩანაფიქრი თითოეულ დღეს, რასაც თქვენ გეგმავთ და წარმატებულობა თქვენი ჩანაფიქრის, რამდენად გამოგივათ აი დღეს, აი თქვენი ჩანაფიქრი. Წარმატებულობა, ასე ვთქვათ, იმ ყოველი დღის წარმატებულობა თქვენთან მიმართებაში. ორშაბათი. Ара, ორშაბათი, ара, ორშაბათზე ხო ვისაუბრეთ უკვე. Სამშაბათი, სამშაბათი დღე. Სამშაბათი დღე ნახეთ ჩანს თქვენი წარმატებულობა ფინანსებთან დაკავშირებით. Აქ არ ჩანს თქვენი პირადი საკითხები, აქ ჩანს თქვენი ფინანსური კეთილდღეობა უფრო. Ეს არის პრაგმატული ადამიანი, რომლისთვისაც აი ეს მატერიალური ყოფა უფრო უპირატესია, ვიდრე პირადი ურთიერთობა. Თუმცა რა თქმა უნდა, პირადიც მნიშვნელოვანია მისთვის, მაგრამ ჯერ პრიორიტეტულად მისთვის მთავარია ფინანსები, ფინანსები, ფინანსები. Ეს ადამიანი არის ზედმიწევით, ზედმიწევით მოწესრიგებული, წარმატებული, რეჟიმით ცხოვრობს. Ну, ай, რაღაც აი ესეთი, ყველაფერი თავთავის ადგილზე უნდა კონდეს, ყველაფერი თავთავის დროზე უნდა მოხდეს და ასე შემდეგ. Მოკლედ, მოწესრიგებული ადამიანია და წარმატებული შესაბამისად. Ესე იგი, ენერგიას დებს აი ამ მატერიალური მიმართულებით, მატერიალური კუთხით და ღებულობს კიდევაც პასუხად. Ai bumerangis principit ubrundeba gesmit, ai shedegi, rashit debs energias da pikreps, ikidan ghebulobs ai am shedegsats, mshvenier shedegs. Shemdeg samshabati, 4 shabati. 4 shabati dghe. 4 shabati dghe tsukve inertsiit gadadis ai es ragatsa kmaqopileba tkveni tsarmateba sisavse, gznobebis sisavse chans. Kmaqopili khart sakutari tavis da sakutari mushaobit. 4 shabati, shemdeg 5 shabati. Ხუთშაბათი დღე, ხუთშაბათი დღეს უკვე საკუთარ თავს უფლებას აძლევთ, რომ ცოტა გაერთოთ და რაღაც ანებივრებთ საკუთარ თავს. Შეიძლება რაღაცა შეიძინოთ კიდევაც, მაგრამ აქ გირჩევთ, რომ ბევრი არ გასცეთ, არ გადაამეტოს შემოსავალს, ხო? Ასე რომ აქაც ზომიერება საჭირო ფინანსებთან დაკავშირებით. Უფრო გართობის ხასიათზე ხართ 4 შაბათს, 4 შაბათ დღეს. Შემდეგ ხუთშაბათი. Ხუთშაბათი დღე, ხუთშაბათ დღეს ისევ ელოდებით რაღაცა ფინანსებს. Ანუ 4 შაბათს რომ გასცემთ ხო ფულს რაღაცას, შეიძლება ეს გარს გასართობი იყოს, შეიძლება ქალაქ გარეთ გაისეირნოთ, მოკლედ რაღაცა დანახარჯი იქნება 4 შაბათ დღეს. Და 5 შაბათს კი შეიძლება ნანობდეთ აი ამ დანახარჯს, შეიძლება სინანულში იყოთ და ეხლა უკვე ელოდებით 5 შაბათ დღეს რომ როდის შემოვა კიდევ რომ აი დაბალანსდეს ის თქვენი დანახარჯი. Ai ragața, ცოტა ღელვა გაქვთ ამასთან დაკავშირებით, აი. Ღელვა, მაგრამ ეს თქვენია, არ დაიკარგება არაფერი. ხუთშაბათი, პარასკევი, არა, მეტი წამეთგონი შემეშალა. სამშაბათი, 4 შაბათი, 5 შაბათი, პარასკევი, აი ეს პარასკევია, პარასკევი დღე. Ესე იგი, სამშაბათ დღეს ჩანს თქვენი კმაყოფილება, ფინანსური კმაყოფილება, შემდეგ აი ეს ინერციით გადმოდის 4 შაბათ დღეზე, სისავზე და თქვენ აი საკუთარ თავით ნებივრობთ, ასე ვთქვათ, აი ამ თქვენი შემოსავლით და წარმატებით. 4 შაბათი, 5 შაბათი, 5 შაბათს უკვე საკუთარ 5 შაბათს უკვე რაღაც დანახარჯი იხარჯებით, აი ფულს გასცემთ. Შეიძლება რაღაც დიდი რაღაცა შეიძინოთ. Რაღაცა აი თქვენ საკუთარ თავს უფლებას აძლევთ, რომ გაერთოთ. Ეს 5 შაბათი. Პარასკევს უკვე ნანობთ. Პარასკევს, ну, როგორი რაღაცაა, იცით? Კი არ ნანობთ, უბრალოდ შენაძენი რჩება, მაგრამ უკვე მე ვფიქრობთ, რომ როდის შემოვა, რომ რაღაცა დაბალანსდეს ეს დანახარჯი. ამაზე ფიქრობთ და ამას მიიღებთ თქვენ. მიიღებთ. ესე იგი, პარასკევი, შაბათი. შაბათი დღე, შაბათი დღე იქნება. აი, როგორც მთელი დღის შეჯამება ხდება, უკვე რაღაცა კვირის, მთელი კვირის, მთელი დღის კი არა, მთელი კვირის შეჯამება შაბათ კვირა დღეებისთვის. შაბათ კვირა დღე არის დასვენების დღე, გამოსვლის დღეებია და ნახეთ როგორი კმაყოფილება და როგორი საზეიმო მდგომარეობა გაქვთ განწყობა შაბათ დღეს. აბა ვნახოთ კვირას. კვირას გაქვთ უკვე ასეთი შეგრძნება თქვენ, რომ რაღაცა სიტუაცია, უარყოფითი სიტუაცია ქტოვებთ და გადიხართ სამშვიდობოს. Რაღაც აი ესეთ. Აქ თქვენ მარტო არ ხართ.
თქვენთან ერთად არიან ადამიანები. Მე მგონი სავარაუდოდ თქვენი ოჯახის წევრები ჩანან აქ. Კვირა დღეს ისეთი შეგრძნება გაქვთ, რომ რაღაცა ძველი უარყოფითი ნეგატივი გტოვებთ, გადის თქვენგან და იწყება სიმშვიდე თქვენს ცხოვრებაში. Კი ბატონო, მთავრდება. Მთავრდება აი ეს მღელვარე პერიოდი, რაც ჰქონდათ თქვენ მომავალში, ის უფრო სწორად წარსულში. Ესე იგი, შევაჯამოთ ახლა ეს სიტუაცია. Negativi ფიქრები, დეპრესია, საფიქრალი და ასე შემდეგ, ყველაფერი გადადის წარსულში და მშვენიერი მომავალი ჩანს. Მშვენიერი, ვერაფერს ვერ ვიტყვიცოთ. Აქედან შემიძლია ამოვიღო ეს არგანი, ეს არგანი შემიძლია, აი ესეც შემიძლია და გაჩვენოთ, ნახეთ როგორი სისავსე გაქვთ. Ბედნიერებით სისავსე. Მთელი კვირის განმავლობაში. Teri quiris gamalobashi chanxart tken ayaset zeimshi. A kontrolit ogondats rcheva miiget tarotsgan rom a kontrolit danaxarchi rom imaze meti ar gaset rasats ghebulobt, kho? Ais a kontrolit zed meti ar mogividet. Aiset informatsia iqo tkentvis, didi madloba rom miqoret, didi madloba rom isminet. Gamokhvatit tkveni madlireba, videos kvemot daalaikhet, daatsqapet. Titeuli tkveni laiki umnishnolovanesia. Chemtvis, tkventvis, tarostvis da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rats sheekheba personalura taros kartis gashlis survelthatis, shegiziliat damiregot, damimesijot, davtkhvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. Ერთი ქალბატონი წერს, რომ WhatsApp-ში და Viber-ში ვერ მიკავშირდება, ვერაფერს ვერ გეტყვით, რატომ? 599577343 არის ჩემი ტელეფონის ნომერი და დაუშვათ თუ WhatsApp-ში და Viber-ში ვერ დამიკავშირდებით, დამირეკეთ. Damirekat an messenger-ში მომწერეთ. Რომელიც ეს ინფორმაცია ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ყველა ვიდეოს ქვემოთ წერია messenger-ში როგორ დამიკავშირდეთ. Ხო, აი ამისით გამინდოდა. Ну დაიბნევით. Რატომ იცით? Იმიტომ რომ ძველი messenger-ი გამიუქმეს, გამიტეხეს, ძველი Facebook-ი და ეხლა ჩვენ გვაქვს ახალი Facebook-ი. Ახალი. Და აი უკვე რაღაც სადღაც ერთი თვია რაც ახალ დადებულ ვიდეოების ქვეშ არის ეს უკვე ახალი განახლებული ინფორმაცია. გადახედეთ. ახალი Facebook-ი გვაქვს ჩვენ. აი ესე, მომწერეთ, ვინც ვერ მიკავშირდებით WhatsApp-ში და Viber-ში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატებული ორშაბათი დღე ყოფილიყოს და ამ ორშაბათს მოყვებოდეს ასეთივე წარმატებული დღეები. მთელი კვირა ზოგადად ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში ბედნიერების მომტანი. Mă mă vă-l șehvă-trandă.